ალინა გოგიძე, დღეს გავხდი 8 წლის. ვსწავლობ მეათე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხატვა და ცეკვა. ძალიან მიყვარს ცეკვა, მაგრამ ჯერ არ დავდივარ. ახლა ავიჩი აწარულის ცეკვა. ჩემი საყვარელი ილეთია ეს. მინდა ვიცოდე ყველა ქართული ცეკვა. მე ქოჭოში მივედი და ბიძიას ვეცეკვე აჭარული. ყველა ძალიან მოეწონა და ტასში დაგვიკრეს. ამის მერე გადავწყვიტე, რომ ცეკვაში შევიდე. მამას უნდოდა კარატეში შევსულიყავი. ხო და მამამ მეუბნება, რომ რა ქვია, რომ ცუდ სიტყვას გეტყვის, მე ცხვირში დაატკიო. ჯერც არავის არ დამირტყავს, მაგრამ ვიცი ჩხუბი. მინდა დიდ სცენაზე რომ ვიცეკვო აჭარული. ასევე ძალიან მიყვარს ხატვა. ხატვაზე არ დავდივარ და ჩემით ვისწავლე. ჩემი საყვარელი ფერია ვარდისფერი. არ მიყვარს ლურჯი, იმიტომ რომ ბიჭის ფერია. ჩემთვის ყოველდღიურია ფანქრებით ხატვა. მე ვიცი ცხენის ხატვა, ყვავილების ხატვა და სახლის ხატვა. ყველაზე ძნელია ხატის დახატვა. ყველაზე ადვილია სახლის დახატვა. უკვე შევაგროვე სამი ნახატი. იმიტომ ვაგროვებ, რომ გამოფენა მოვაწყო. ჩემი ნახატი არ გამიყიდია, მაგრამ გამიჩუქებია. ყველაზე ხშირად ვჩუქნი დედიკოს ნახატებს. ბოლოს ვაჩუქე 8 მარტს. ჩემი საყვარელი ნახატი ეღირება 200 ლარი. ჩემი ჰობი არის საჭმელების გაკეთება. ყველაზე კარგად ვაკეთებ ხინკალს. ხინკლის გაკეთება მასწავლა დედიკომ. შემიძლია თქვენც გასწავლოთ. ჩომი უნდა გავაბრტყელოთ, მერე ან თუ გინდათ დადეთ ხორცი, ან თუ გინდათ დადეთ ყველი. მერე ამ ავიღებთ, მერე ეს ავიღებთ, მერე ასე ვქნავთ და შევკრობთ ბოლოს და მოვწყვიტავთ ნაჭერს. მერე მოხარშავთ და ბერიალად შევჭამთ. კიდე ვიცი წვადის გაკეთება. ხინკლის გაკეთება ვისწავლე 5 წლის რო ვიყავი. საჭმელის გაკეთება იმიტომ ვისწავლე, რომ ჩემ შვილს გავუკეთო. შვილებს დავარქმევ ლანას და ლაზარეს. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მასწავლებელი მყავს და კარგი მეგობრები. ჩემ კლასში ყველაზე ცელქე არის ლაზარე. ყველაზე ჭკვიანია ესა ცინცაძე. ყველაზე მშვიდი არის დემეტრე გოგიტიძე. მე ვარ ყველაზე პრანჭია და მეგობრული. რომ გავიზრდები მინდა გამოვიდე მხატვარი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავე ეზრა, იმიტომ რომ მიყვარს ეზრა. სამოძრაოდ მინდა რომ წავიდე სომხეთში. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა. მინდა მყავდეს ორი ძმა და ერთი და. მამიკო არის სიმპათიური, მასუკაცული და ცოტა ცელქე და სულ მეთამაშება. მე ვარ მამიკოს გოგო. დედაჩემი არის ლამაზი და პრანჭია. არის კარგი სახლის პრანტრონი. ანუ დიასახლისი. აკეთებს უგემრიელებს საჭმელებს. ყვავილებიდან მე ვგავარ წითელ ვარდს. ძალიან მიყვარს კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნი არის ჰარი პოტერი. საყვარელი მურტმინია ელზა და ანა. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ყველა დღე იქნებოდა თოვლი იმიტომ რომ თოვლი ძალიან მიყვარს. წინა ბავშვმა დამიტოვა ასეთი კითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი დედასთან ერთად, იმიტომ რომ მამაჩემი სულ მუშაობს. შემდეგ ბავშვს ვუტოვებ ასეთ კითხვას. რომელი ქვეყნის დედოფალი იქნებოდი? მე ვიქნებოდი იტალიის დედოფალი. ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone 16 Pro. ბედნიერება არის დედას ჩახუტება და მამიკოსთან ერთად თამაში. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.